მე არ მოქვს იმის განცდა, ახლა იმასაც ვერ ვიგებ ამ ფილმს რატო იღებ და რატო ვარ საინტერესო. არ მოქვს მე იმის განცდა, რომ აი რაღაცა განსაკუთრებულს მივაღწია. აი როდესაც ეს წარმატება მოვიდა, ასე ვთქვათ, და ერთ მშვენიერ დღეს აღმოჩნდა, რომ ვიყავი დეპრესიაში, იმიტომ რომ მანამდე რაღაც გავიღუძებდი, სადღაც კუნძულზე მომინდებოდა გადაფრენა, გადავფრინდებოდი კუნძულზე, მერე მეორე კუნძულზე მომინდებოდა გადმოფრინდებოდი, მერე პარიზში მომინდებოდა რაღაც შოპინგებდი და რა მერე ხო ეს მატერიალური სამყარო ხო ძალიან ზღრულია. სად წახვალ, კაი წახვედი ყველგან, ხო? და ამავე პერიოდში ბრიტანეთში ვიყავი, მაგ პერიოდში დაიღუპა ერთი ქალი, პრინცის მეგობარი, მილიარდელი, დაიღუპა ნარკოტიკებით რა. და იმ პერიოდში აქტიურად ვეცნობოდი პრესას და იქ ვკითხულობდი, რომ ერთ-ერთი ჟურნალისტი წერდა, რომ მე მინდაო გადავიღო ფილმიო იმ ხალხზე, რომელსაც ცხოვრებაში არანაირი პრობლემა არ აქვს გარდა იმ პრობლემისა, რასაც საკუთარ თავს უქმნიან. და აი ეგ მარცვლები დავინახე ჩემს თავში რა, რომ აი რაღაც მიდრეკილებები გამიჩნდა, ასე ვთქვათ, რაღაც იქ მარიხუანას მოწევის. ხო და დავწავედოდი ინდოეთში, ვიყიდიდი მარიხუანას, გადავფრინდებოდი მალდივებზე, ხო და რაღაც უკვე დეპრესიისკენ მივექანებოდი და ნუ რაღაც მინდოდა ახალი რა. და დავიწყე ტანვარჯიშს და ხა ამასაკში რომ მოკიდებ ტანვარჯიშს ხე საერთოდ არანაირი გაწელვა, არანაირი ფლექსიბილიტი. ძალიან ძნელი იყო, აი პირველი 6 თვე ისეთი ფსიქოლოგიური ის იყო, მაგრამ მე მიყვარს, აი ძალიან მაგრაც მიყვარს, როდესაც რაღაც შეუძლებელს ვეჭიდები და იმას ვტეხავ. ჩემი ყველაფერი აბსოლუტურად, რა თუ სწავლა, თუ კარიერა, თუ წარმატება, თუ ყველაფერი იყო ეძღვნებოდა განმათავისუფლებელ მოძრაობას. საკუთარი თავისას ჯერ მშობლებისგან, იმიტომ რომ მშობლებისგან რო იყო დამოუკიდებელი, უნდა იყო ფინანსურად დამოუკიდებელი, ხო? მე გათხოვდები და ოჯახი, დედამთილი, ქმარი. ან ახლა რო აქ დარჩენილი ეს გაყინული ემბრიონები, ამას რა უნდა უყოთ და ანუ ის ან თუნდაც ის რო სანამ დაბადებას, დაბადების მოწმობას არ იღებენ, ისინი ანაზღაურებას ვერ იღებენ და ყველა თუ კი რამე კუთხიდან, ყველა კუთხიდან სიხარა შეიძლება იყოს პრობლემა, რომ ანონიმურ დონორებზე, გაყინული ემბრიონებზე, რომლებიც აქ არიან უკვე და არ არის ორსულობა მიღებული. თავიდან პატარა ოფისი ვიქირავე აქვე ბახტრიონზე. ძალიან პატარა, მაქსიმუმად კვადრატულიანი და დაახლოებით ერთ წელიწადში გამოჩნდა ერთი ქალი, რომელიც მებრძოდა, ასე ვთქვათ, თვითონ დაიწყო მსგავსი საქმიანობა თუ საქმიანობდა მანამდე და მაშინ ვიფიქრე ესეთი რაღაც, რომ რატო ჩავდო ენერგია ამ ქალთან ბრძოლაში, სიტყვაზე რაღაც პრობლემები შეექმნება ამ საქმიანობას საქართველოში, რატომ არ უნდა იყოს სხვაგან. ანამით რა კამბოჯია სექტემბერით შეივსო. კი, ხდა, რატო არ ვაკეთებთ 15-ზე მეც? მაგ დროისთვის ხო უკვე იქნება ჩვენი კლინიკა. სექტემბერში? ხო. სრუბატების რაოდენობა. იმიტომ რომ მე ნანას უთხარი, ახლა გაყინულები რაც იქნება, მეთქი აგვისტო არ ჩააგდო მე. ხო, აგვისტოში გაყინულები გააკეთე, გაყინულები არ ვიმაჩნია. პაციენტს მივიღებთ 20 რატო ვერ მივიღებთ. ეხლა რეალურად რაც მოიძიეს სურგატები ამ ჟამამდე რაც ყავს, უკვე მაისი შეივსო მაგათ. მაისი ებრაელებმა რომ მოიწერეს შენ დაგიფორვარდეთ თუ მაკას? მე ათუ ჩემ ხო მაკას აქვს, ესე იგი მაშინ მაკას უთხრათ რომ იმათ გაუგზავნოს პასუხი. რეალურად რა სიტუაცია შეიქმნა რა ჩვენთან? ეგეც ანუ უნდა იცოდეს ყველა ფილიალმა ხო ახ საქართველოს, ხა ინდოეთში რა ხდება? ვიცით ხო, რომ 2 წელი უნდა იყვნენ ქორწინებაში. ხო, მაგაზე დავწერე მეილს, დავწერე, ოღონდ დღეს შეიძლება ვერა ხვალ დავწერე. ხო, დამავიწყდა ხუთშაბათს მივდივართ სკის დასახლებაში. ეს არის ტოლთა დასახლება და ხელოვნების სკოლა. და ბავშვები გველოდებიან. ბავშვებთან საჩუქრები მიგვაქვს და კომუნალურ გადასახადებს უხდით. აუ,
ამ ყველაფერი ამითან თავდება. რაღაც თეთრდება, რაღაც შავდება. კვლავ ზამთარი მოვა, კვლავაც ივდება, როცა მამისთვის შვილი გაცივდება. როცა გვიჭირს ხოლმე ღმერთთხო დახმარებას, როცა გვეწყინება ამ დროს გახარებას. თუ არ გვისრულდება რამე სათხოვარი, ჩებით ნაწყენები, როგორც მათხოვარი. ისიც მოკვდება, ყველა როგორც კვდება, უფლის წინ წარდგება, ისე როგორც ხდება. Გაფრინდებოდა, ვადროვაცილებდი, რიგაშიო, ეკლესიაში შევედიოდა. ფიქრობ, სათელია მათეო ღმერთო მარიამი კარგად ამყოფეოდა, ბევრი სიკეთე გააკეთებინდა. აი სიკეთე რო თქვი ენაზე ვიკბინე, იმიტომ რომ არ აკეთებ შენ სიკეთესო. ის დროსაც აკეთებო ეგ სიკეთეო, არისო ბიზნესიო და ცოტა ისეთი სიკეთე გააკეთე, მართლა სიკეთეთ რო ითვლებაო და კაი მეთქი. როდისმე კიდევ მოგისმე, საყვე დურსაც მოგითმე, სიმღერასაც მოგიმხე. რაც მომენტებში უგრძნობ ხოლმე, რომ აი ძალიან ბევრი პასუხისმგებლობაა და ხან რომ არ გინდა საერთოდ სახლიდან გახვიდე და გაქრე და ეს პრობლემები და ამდენი პასუხისმგებლობა აღარ გქონდეს, მაგრამ რაღაც ისეთი მომენტია თითქოს აი რომ აღარ არის, რა ის შუაში რო ხარ ოკეანეში და გზა უკან რომ აღარ არის, ასე ვთქვა, თორე რაღაც მომენტში ძალიან ის არის ძნელი დროის დეფიციტი, ყოველი დღე, ყოველი წუთი, ყოველი წამი გაწერილი და ეგ მომენტი არის. მუსიკის ხმები ჩემს ოთახს ავსებს, ეს განშორება აქვს უდა არცეც. ჩვენ ცეკვავ ტანგოს შენ ჩემთან ახლოს, სუნთქავ და გული ამ ღამეს ართმობს. ნებიან ჩურჩუ ჩვენ ცეკვავ ტანგოს და აღარ გვახსოვს ღერები როცა
ტიპი, ვინც ჩემს გარშემოა. ადრე არ მისმოდეს სამშობლოს ცნება. აი რა უნდა ამ საქართველოში ფიქრობდი და მე რო დავიწყე ესე იქროვარ ხოლმე ამდენი ხანი და სულაკეთ მენატრება მივხვდი რაც არის სამშობლო არის მეზობელი რო გიყვარს და ის მაღაზიაში გამყიდველი და ყველა რა ეგ არის სამშობლო და ანალოგიურად ის სიცოცხლეც არის ის ადამიანები ვინც ჩვენს გარშემო ცოცხლობენ ხო ხო და თუ ისინი აღარ იქნებიან და მარტო მედავლია ეს უკვდავების წყალი არ მინდა ესეც. ახლა შეიძლება იყოს ეგონიგი ხობაძანი. თამაში პროფესორი და გოგონაკოს მარიამის სახის თვაი. მე მე არ შეს წეს რო არ დაგაურსულა თავისი რა. თავი აღარ გამომიყოფა. ძალიან ნერვი ხაი ეს. არ ნერვი. არა არ და ნერვი უფრო გამომიყოფა. თავიდან რომ თხოვდება ადამიანი ყოველას უნდა რომ ყავდეს შვილი ხო მიუხედავად იმისა ამაზე არავინ არ ფიქრობს რატო უნდა და უნდა თუ არა სინამდვილეში და მეც რომ დადგა ამის ის ასე ვთქვათ გვეკითხებოდა ყველა რატო არ ყავთ აღმოჩნდა რომ მქონდა პრობლემები სამედიცინო პრობლემები მქონდა რამოდენიმე ოპერაცია დამჭირდა ამის გამო და ვერ გავაჩენდი ჩემით და შემდეგ გადავწყვიტე უკვე სუროგატი დედა ამეყანა რაღაც ეს თავიდან ისეთი იყო უფრო ასე ვთქვათ სტრესული, მაგრამ მე შევეგუე. და მანამდე მქონდა 11 მცდელობა მე თვითონ და მე 11-ის მცდელობა უკვე სუროგატთან მქონდა და ორი მყავდა სუროგატი აყვანილი, სამი მყავდა უფრო სწორად აყვანილი. თავიდან სამივე დარჩა ორსულად, ველოდებოდით 6 ბავშვს და მე ერთ მეოთხე თვეზე მოეშალა მუცელი და ბოლოს გაგვიჩინა 3. თავიდან ბავშვების სახლში რომ მოვიდნენ სამნი, აი ისეთი ის იყო ეს თქვარი, ასე ვთქვათ, სტრესული, აი შეიძლება ესეც ითქვას, რომ აი რაღაც დამოუკიდებლობას თმობს ამ დროს ადამიანი და ამას ვერ ეგუება, არ ვიცი, ამას როგორ გამოხატავენ ქართველი ქალები, მაგრამ აი მაგალითად ტაილანდში წავედი, ბავშვები რომ სახლში მოვიდნენ და 2-3 დღე რო ვერ გაუძელი სამი ბავშვის ერთად ტირილს, ავიღე ბილეთები და რომ იწყენ გავიქეცი სახლიდან ორი კვირა იქ ვიყავი და მე ეს დავბრუნდი რომ ექნა. და მე უკვე გაჩნდა ეს დედობის მომენტი, ასე ვთქვათ, მაგრამ მაინც არ ვარ ისეთი ქართული გაგებით დედა არ ვარ, ასე ვთქვათ, რა. რაღაც მომენტებში ეს ჩემს ქმარს აღიზიანებს ხოლმე. აი მაგალითად ცეკვაზე ვიყავი და რეპეტიცია ქონდა დამირეკა ბავშვებს სიცხე აქ მოგხედა. ხარი წაიყვანეთ ბავშვები ექიმთან და მომაკითხა იქ სამივე ბავშვი მანქანაში ესე მიყრილი სიცხისგან ძიძაც მანქანაში უსით და შენ არ გამოგყვებიო გაუკვირდა რომ მე არ მივყვებოდი და მე ვთხარი რა მოხდა ახლა ესენი სანამ გაიზდებიან ათ ჯერ ექნებათ სიცხე და მაინც და მაინც მე ცეკვა კიდე გამიცდება და წადით ხო და გაუშვი ესე მარტო და რაღაც მომენტში ეს ქართველი კაცის პროტესტის მომენტი უჩნდება ხოლმე, რომ აი დედა რატო არ გითხოვს. ბაღშიც ძიძებს დაყავდათ ხან მამას დაყავდა ბაღში და მე ბაღის მასწავლებელმა უთხრა, რომ თუ კაცრავად რომ გეკითხებით, ხო ყავთო ბავშვებსო დედაო. იყო შენი მოწოდება დედობა? კი, როგორ გითხრათ, ოჯახი ზოგადად დავფიქრდი. კი, შეიძლება ითქვას, რომ და ჩემი მოწოდება არ არის. ეცი როგორი რაღაცა, აი ყოველივე უარყოფა თავისთავში თავისივე უარყოფას ატარებს. ანუ ყოველივე უკიდურესობა თავისთავში თავისივე უკიდურესობას ატარებს. ანუ ეხლა თავისუფალი აღარ ვარ, იმიტომ რომ საკუთარი თავისუფლების ტყვეობაში რომ მოექცევი, ესე ვარ. მე ხდი, ანუ შეიკრა ეხლა უფრო. ხო. და ჩემ განწახვა უმისა მართო ვერ დავივიწყებ იმ ზუდებს ვერა
როდესაც გნახე თითქოს არ გნახე თუ იყავ ჩემთვის გედი სიმღერა მაშინ გელოზის რა თქონდა სახე შოლაფერმა დაკარგა ფასი როდესაც გნახე ძვირფასო ახლა უმისა მართოდ ვივლი ამ გზაზე და იმ დღეს ვივლი რომ სადღაც გნახავ Da-ra-ra-ra-ra, da-ra-ra-ra-ra.